ბავშვებო, ჩვენ უკვე ვისწავლით, როგორ ჩავსვათ ბორტის ფურცელში სხვადასხვა ფიგურები და შევქმნათ სხვადასხვა აპლიკაციები სხვადასხვა თემაზე. ახლა მოდი ვისწავლოთ, როგორ ჩავსვათ ბორტის ფურცელში რაიმე სურათი, რომელიც ჩვენ თქვათ გვჭირდება რაღაც თემის დროს. ამისთვის ისე ვიქცევით შემდეგნაირად. გავხსნით ისე ბორტის რვეულს. მე აქ შენახული მაქვს ბავშვებო წინა ნამუშევარი, ამიტომ ამ ნამუშევარს აღარ წავშლი, ჩავალ ქვემოთ და დავიწყებ სურათის ჩასმას. ბავშვო, მე მინდა რომ სურათი ჩავსვა აი აქ, სადაც ჩემი კურსორი არის. სურათი უნდა ავარჩიო ისე ბავშვებო, საიდანაც ფიგურების ჩასმას ვაკეთებდი. ჩასმის გრაფიდან, აი ინსტრუმენტების ზოლიდან ბავშვებო. აი აქ. ნახეთ, გამოყევით, აქ არის აწერია თქვენი ინგლისური კითხვა. აი სურათი ამ ზიანი. აი ამ პატარა ისარს დავაჭერ და ავირჩევ ჩემს კომპიუტერს. მე შემიძლია ავირჩიო ინტერნეტიდანაც სურათები ბავშვებო და მაშინ ინტერნეტიდან სურათები ჩამისმება. მაგრამ მე სურათი, რომელიც ახლა მჭირდება თქვა ჩემი რომელიმე თემისთვის ან გაკვეთილისთვის, არის ჩემს კომპიუტერში. ამიტომ ჩემი კომპიუტერიდან ავირჩევ ამ სურათს. ეს სურათი ბავშვებო შენახული მაქვს ფაილში პირველი კლასი. ნახეთ, აქ აწერია პირველი კლასი. ფაილს გავხსნი და ნახეთ, აი ესეთი სურათები გამომივიდა, რომელიც მე მჭირდება. ახლა თქვათ, მე მჭირდება ბალი. ჩემ თემას შეესაბამება. დავაწყაბებ მას და აი ამ გრაფით ნახეთ, ჩემი ბალი ჩაისმება ჩემს ბორტის ფურცელში. მე შემიძლია გამოვიყენო ეს სურათი საჭიროებისამებრ. გასაგებია ბავშვებო? მოდით აბა კიდევ ერთხელ გავიმეოროთ ეს. ნახეთ, შევდივარ ინსტრუმენტების ზონაში, ვირჩევ ჩასმის გრაფას, ნახულობ აი ამ ნახატ, სადაც სურათები აწერია, ჩამოვშლი, ავირჩევ ჩემს კომპიუტერს და ჩემი კომპიუტერიდან ფაილში პირველი კლასი მქონდა ეს სურათები. ავირჩევ ერთ-ერთს, თუნდაც მოდი ეს კომბლი ავირჩიო ახლა და ჩავსვა. აი, ჩემს ვორდის ფურცელში გაჩნდა კომბლის სურათი. მოდით ახლა ვცადოთ ბავშვებო ინტერნეტიდანაც ჩასმა. აბა ნახოთ, რას ამოგვიგდებს ჩვენი კომპიუტერი. ნახეთ, აი ინტერნეტიდან მინდა ჩავსვა სურათები. ნახეთ, მუშაობს კომპიუტერი, რომ ინტერნეტიდან სურათები გამიხსნას ბავშვებო. ნახეთ, ნაირნაირი სურათები გამიხსნა, რომელიც მე მინდა ვთქოთ, ის შემიძლია ავირჩიო. აი მოდი ავირჩევ აგერ ძაღლს. ნახოთ, ბევრი სურათები ამომეღო ძაღლის, ერთ-ერთი იყოს ეს და აი ამ სურათს ჩავრთა. ნახეთ, ეს ჩემი ძაღლის სურათიც გაჩნდება ჩემ ბორტის ფურცელში. აი ასეთნაირად ხდება ბავშვებო სურათის ჩასმა ბორტის ფურცელში. მე როცა დახურავთ ამ რვეულს ფურცელს, გეუბნებათ შევინახო თუ არ შევინახო. მოდი შევინახოთ, რატომ არ უნდა შევინახოთ ჩვენი დღევანდელი ნამუშევარი. აი ასე ხდება სურათის გადმოტანა კომპიუტერიდან და ინტერნეტიდან ბორდის